კვირას 3 იანვარს ყოლაწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში ტაძრის წინამძღვრის მოადგილემ არქიმანდრიტმა ილია ნასიძემ სხვა სასულიერო პირებთან ერთად საკვირაო ლიტურგია აღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ სასულიერო პირმა მორწმუნეებს ქადაგებით მიმართა. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა უფლის მიერ საყვარელნო, მე მინდა მოგახსენოთ, რომ საოცარი სიტყვები წარმოთქვა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, როცა ჩვენს ერსა და ქვეყანას მიულოცა დღესასწაული, ახალი წელი. მართლაც საოცარი იყო ეს სიტყვები და მე სურს რომ ამოგიკითხოთ. მაუწყე მე უფალო გზაი, რომელსაც ავიდოდე. ითხოვდეთ და მოგეცეთ თქვენ. ეძიებდეთ და ჰყავთ, ირეკდეთ და განგეღოთ თქვენ. ჩვენ ვთხოვთ უფალ შვიდობას, სიხარულს, ეს ცხოვრება ცვალებადია. აი მართლაც საოცარია სიტყვები, რომ ეს ცხოვრება ცვალებადია. ყველა ადამიანი ალბათ ფიქრობს დღევანდელ დღეს, როცა პანდემია არის და საოცარი ვირუსი არის. ეს კოვიდის და სოფლიოში ძალიან ბევრი ადამიანები სახლში არიან და ალბათ ფიქრობენ. ყოველი ჩვენთაგანი ვფიქრობთ ამაზე, რომ რატომ დაუშვა უფალმა ეს განსასწრელი, რა არის ეს? ჩვენ მოგცა დრო ფიქრისა. ჩვენ მოგცა დრო იმისა, რომ ვიფიქროთ. ადამიანები ფიქრობენ, რომ დავივიწყეთ უფალი. მადლიერება აღარ აგვაქვს, მადლობას აღარ ვწირავთ უფალს, სამხსარებლობა დავკარგეთ, ზიარების საოცარი საიდუმლოებები. დაგვეკარგა თამდაბლობა, მიმტევლობა. და ალბათ ფიქრობთ, რომ ხვალინდელ დღეს გამოვასწოროთ და უფრო უკეთესები გავხდეთ, ვიდრე დღესა ვართ. ალბათ სხვა ადამიანი ფიქრობს, რომ გავა დრო და გაივლის ეს საშინელი ვირუსი და ისევ იმ ცხოვრებაში, იმ მდგომარეობაში ჩავარდებით, როგორაც ის კი არ გვიხაროდა, რომ ღვთის გზაზე გვიარა, არამედ იმ გზაზე ვიაროთ, რა გზისა დავდიოდით და რა გზითაც ჩავდიოდით იმ მდგომარეობებს, რასაც ხშირად ადამიანები ჩავდივართ. დამაფიქრებელია ყოველივე ეს. დამაფიქრებელია ის, რომ რა გზას აირჩევს ადამიანი, ღვთის გზას აირჩევს თუ მამონას გზას რა. ამიტომაც აი აქ პატრიარქი ბრძანებს, რომ ჩვენ იმედით უყურებთო მომავალს. ღმერთს უყვარს ადამიანი. ადამიანის მოქმედება უნდა იყოს სათნო, კეთილი. ჰე უფალო, მომანი ჩემე განსთათვისსაცოდვათა და არა განკითხვა ძმისა ჩემისა. რა საოცარი სიტყვები არის. თუ ადამიანი უფიქრდება ამას, რომ მომანიჭე განსთათვისსაცოდვათა და არა განკითხვა ძმისა ჩემისათვის. ვევედრებით რომ არ განვიკითხოთ. მაგრამ მომეცი მე უფალო ეს მადლი და წყალობა. ჩვენ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს, კი არ უნდა დაუნძიმოთ ჯვარი, იმედი არ უნდა დავკარგოთ. რას ნიშნავს ეს სიტყვები ყოველივე, რომ ჯვარი არ დაუნძიმოს ერთმანეთს, არამედ ხვალინდელი დღის იმედით ვიცხოვროთ. რა არის ეს იმედი ხვალინდელი დღისა? ეს არის წმენაში გაძლიერება, ეს არის სიყვარული, ეს არის მიმტევლობა, ეს არის პატიება, ეს არის ურთიერთობა ადამიანის შორის სიყვარულით. და ეს არის დღე, როცა ხვალინდელი დღე უფრო კარგი უნდა იყოს, ვიდრე დღევანდელი დღე არის. და ეს ხვალინდელი დღეს იმედი ყოველთვის უნდა კონდეს ადამიანს. ეხა მინდა ამოგიკითხოთ იოელ წინასწარმეტყველის სიტყვები. უფალმა გამოსმა ხმა თავისი მხედრობის წინაშე, რადგან დიდზე დიდია მისი ბანაკი, რადგან ძლიერია სიტყვის სამსრულებელი, რადგან დიდია უფლის დღე და ძალზე საშინელი, ვინ გაუძლებს მას? ახლაც ამბობს უფალი, მოიქეცი ჩემსკენ მთელი გულით, მარხვით და მოთქმა გოდებით.
გულები დაიგლიჯეთ და არასამოსელი დაუბრუნდით უფალს თქვენ ღმერთს მოწყალე და შემწყნარებელია იგი სულგრძელი და მრავალმოწყალე და ნანობს ბოროტის ქმნას გამოესარჩლება უფალი თავის ქვეყანას და დაინდობს თავის ერს ახლა მოვავლენ ჩემ ანგელოს და გაამზადებს გზას ჩემს წინაშე უეცრად მოვა თავის ტაძარში უფალი რომელსაც თქვენ ეძიებთ და აღთქმის ანგელოზი რომელიც გსურთ ახლა მოდის ამბობს საბაოთ უფალი ვინ აიტანს მისი მოსვლის დღეს არ მიგაუძლებს მის გამოცხადებას ნუ გეშინინ მათი ვინც სხეულს კლავენ სულის მოკლა კი არ ძალუძს უფრო მეტად მისი გეშინოდეთ ვისაც სულის დაღუპვაც შეუძლია გეჰენიაში და სხეულისაც განაორი ბეღურა ერთს ასრად არ იყიდება მაგრამ არც ერთი მათგანი არ დაეცემა მიწამზე თქვენი მამის ნების გარეშე ხოლო თქვენ თავზე თმებიც კი დათვლილია ნუ გეშინით ბევრ ბეღურაზე უკეთესნი ხართ ჩემო საყვარლემო მართლაც საოცარია ეს ყოველი სიტყვები ალბათ როგორც მოგახსენე დამაფიქრებელია ამ სიტყვების მერე რამის თქმა მაგრამ მინდა ერთი რამ მოგახსენოთ ყოველივეს რასაც ეხლა ვქადაგებ ეს პირადად ჩემთვისაც არის ამ მონასტრის საძმოსთვისაც აქ ძმებისაც რომელიც ერთად ვეზიარებ მონასტერში მცხოვრები ბერებისთვისაც და მონასტერში მცხოვრები დედებისთვისაც და ყოველი ადამიანისთვისაც რომელიც ამ ქვეყანაში ცხოვრობთ ეს არ არის ის რომ რასაც ეხლა ვიძახით მარტო ვიღაცის დარიგებისთვის ვიძახით პირველად ჩვენი თავისთვის ვიძახით ამიტომ მინდა გითხრათ რომ როცა უფალი ამას ბრძანებს საოცარია როცა ადამიანები დაცემული ბუნებით ვარ და მართლაც მიდრეკილი ვარ ცოდვისკენ ყველაზე მძიმე არის ხოლმე მონასტერში ბრძოლა ისევე როგორც ერშიც ყოველგან მაგრამ მონასტერშიც არის როცა სულ ვიძახი რომ აი პატიება მიმტეებლობა თავდამლობა და დასწრება რომ შემინდე მაპატიე ძმაო ან დები ერთმანეთს ეტყვიან რომ შემინდე და მაპატიე საოცარია ის როცა უფალი ჩვენ მოგვიწოდებს და საოცარ სიტყვებს გვეუბნება სრულყოფილ ადამიანს ვერ ნახავთ დედამიწაზე იმიტომ რომ არ არსებობს ესეთი ადამიანი და ვერც იპოვით ვერასდროს კი არა მამები იძახიან თუ ერთ ადამიანს შეხვდებით რომ გვერდში დაგიდგეთ ეს არის საოცარი რამ საოცარია როცა რას ბრძანებს უფალი მოიქეცითო ჩემკენ მთელი გულითო მარხვით მოთქმა გოდებითო გულები დაიგლიჯეთ და არასამოსელი დაუბრუნდით უფალსო მართლაც ეს არის საოცარი სიტყვები რომ ღმერთს უნდა დაუბრუნდეთ ღმერთი უნდა ვადიდოთ და ყველა ადამიანის გულში ალბათ ვინც წარმოიდგენს რომ ღმერთი მეფობს და ღმერთის გარეშე შეუძლებელია ცხოვრება ყველანი დაცემულნი ვარ და ყველა ჩვენთაგანისთვის არის როგორც გითხარით აი ეს ყოველივე მაგრამ საოცარია კიდე ერთი სიტყვები ნუ გეშინინ მათნიო ვინც სხეულს კლავს უფრო მეტად მისი გეშინოდეთო ვისაც სულის დაღუპვაც შეუძლია გეენიაში და სხეულისაცო ღმერთის გვეშინოდეს და ყველა ჩვენთაგანს ღმერთის უნდა გვეშინოდეს და ღმერთი უნდა გვიყვარდეს და რას ზანებს როგორი მოწყალია უფალი შენ თუ იმ გზაზე წახვალ რა გზაც ღვთის გზა შეგიწყალებს გაპატიებს მოგეფერება ჩაგიკრავს გულში და სასწაულებს მოგიხთენს და მართლაც აესია ჩვენ კიდე ღმერთმა ინებოს რომ გავძლიერდეთ გამტკიცდეთ რწმენაში სიყვარულში ამხსარებლობაში მიმტეებლობაში პატიებაში რათა ერთობით ერთითა გულითა და ერთითა სულითა მარაჯამს ვადიდებდეთ მამასა და ძესა და წმინდა სასულსა
ას და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ღმერთი არის ჩვენთან. ღმერთმა დაგლოცო და გაგაძლიეროთ ამინ. წირვის დასრულების შემდეგ სასულიერო და საერო პირებმა სრულიად საქართველოს ახალი წელი. საქართველოს ეკლესიის მეთაურს კი დაბადების დღე მიულოცეს. აღსანიშნავია, რომ უწმინდესსა და უნეტარეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსსა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტს ილია მეორეს 4 იანვარს 88 წელი უსრულდება. დღევანდელ დღეს მინდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მიულოცო შობა ახალი წელიწადი. და ესევე თავისი დაბადების დღე. და მინდა მოგახსენოთ, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა დედამ გამოირჩია ბავშვობიდან, სუყრმობიდან. და ჩვენ ვიცით, როგორ გამოეცხადა მის მამას გიორგის და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დააუწყა ეს ყოველივე. მე მინდა გითხრათ, რომ საოცარი გონიერი პატრიარქი ყავს. საოცარია მისი მოღვაწეობა. მისი თამდაბლობა, მისი მორჩილება, მისი სიყვარული არანორმალურად დიდი ყოველი ადამიანის მიმართ, არა მარტო სამღვდელო დასის მიმართ, არამედ საერო ადამიანების მიმართ და ღმერთმა ინებოს, რომ მისი ლოცვით, მისი მამური დამოკიდებულებით ყველა ადამიანის მიმართ შეგვიწყალოს უფალმა და შეგვინდოს ყოველი შეცოდებანი მისი ლოცვითა და მეოხებით. ამინ. მის უწმინდესობას ულოცავ დაბადებიდან 88 წლის იუბილეს. მერც შევთხოვთ, რომ დიდხანს გვყავდეს ჯანმრთელად და ჩვენი ერის საბედნიერო და საკეთილდღეოდ დიდხანს იყოს მისი ასეთი დაუღალავი ღვაწლით და შრომით, რომელიც ჩვენ ძალიან გვჭირდება. ასე ულოცავ დამდეგშობას და ახალ წელს და ღმერთმა ინებოს, რომ მშვიდობიანი იყოს სრულიად საქართველოსთვის და ჩვენი უწმინდესთვის ეს წელი. ულოცავ ჩვენს სამშობლოს და ჩვენს მშობლიურ ხალხს ახალი წლის დღესასწაულს ღმერთმა მშვიდობიანი წელი გვიბოძოს, მთავარი მშვიდობაა და სიკეთის გამარჯვება და ზეიმი ბოროტებას. და ულოცავ ჩვენს მთელი ერისათვის უსაყვარლეს კათოლიკოს პატრიარქს, ჩვენი ერის სულიერ მფარველს, პატრონს, ღვთის წინაშე შუამდგომელს. მისი დაბადების დღე ახლოვდება 4-ში და ღმერთმა დაგვაჯილდოვოს მისი დღეგრძელობით მთელი ჩვენი ერი, მისი კარგად ყოფნით და მისი მადლმოსილი კურთხევა არ მოახდეს ჩვენ ერს და ჩვენს ქვეყანას მრავალი წლის განმავლობაში. 4 იანვარს მისი უწმინდესობის დაბადების დღე აღნიშნავს სრულიად საქართველოს სიხარულით, სიყვარულით ვეგებებით ამ დღეს და ვულოცავ მის უწმინდესობას დაბადების დღეს, ვუსურვებ მას მხნეობას, შემართებას. საქართველოს ეკლესიის ისტორიაში უიშვიათესად შეიძლება მოიძებნოს ასეთ დიდი მოღვაწე, როგორც მისი უწმინდესობა ილია და ჩვენ ყველა ქართველი და დღევანდელი თანამედროვე საზოგადოება ვართ ბედნიერნი, რომ მოგვიწია იმ ეპოქაში ცხოვრება, როდესაც კათოლიკოს პატრიარქი არის მისი უწმინდესობა ილია. გილოცავ თქვენ უწმინდესობა მთელი სულთა და გულით და ულოცავ მის უწმინდესობის დაბადების დღეს ასევე მთელ საქართველოს.